საქმიანი საღამო სპონსორია კორა კონსალტინგი. ირაკლი კობახიძე უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული ასოციაციის პრეზიდენტს და უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარების დამოუკიდებელი სააგენტოს ევროპული რეესტრის პრეზიდენტს შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაცია იტყობინება, რომ შეხვედრაზე პრემიერმა განათლების სფეროში დაგეგმილ ფუნდამენტურ ცვლილებებზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ რეფორმა უმაღლესი განათლების სისტემის თვისებრივად გარდაქმნას ისახავს მიზნად. პრეს-რელიზში არაფერი წერია იმის შესახებ, იყო თუ არა საუბარი ენქაში სრული წევრობის და ეკარში რეგისტრაციის აღდგენის შესახებ. მიმდინარე წელს ქართული ოცნების მთავრობა უცხოეთიდან 600 მილიონი ლარის ბიუჯეტის მხარდამჭერ კრედიტებს ელის. 8 თვეში კი სახელმწიფო ბიუჯეტში 74 მილიონი ჩამოირიცხა. საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან მეცნიერებათა ეროვნული აკადემიისთვის 186,000 ლარი გამოიყოფა. მთავრობის განკარგულების თანახმად ეს თანხა მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრების, წევრ კორესპონდენტებისა და სტიპენდიანტებისთვის გაზრდილ ანაზღაურებას მოხმარდება. საღამომშვიდობის საქმის საღამო სტუდიიდან მოგესალმებით, საიდანაც ყველაზე მნიშვნელოვან და აქტუალურ ამბებს გიყვებით. ჩვენ გამგადაცემის ავტორები გიორგი თოლორდავა და ბექა ბაციკაცებართ. ინფრასტრუქტურის სამინისტროს კუთვნილი 4,184,000 ლარის თაღლითურა დაუფლების ფაქტზე 5 პირი დააკავეს, ერთზე კი ძებნა გამოცხადდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით, დანაშაული ეხება შპს BP ტრანსის დირექტორს ვალერიანე კვარაცხელიას, ამავე კომპანიის თანამშრომელს, ასევე საზედამხედველო კომპანიის 3 თანამშრომელს. უწყების ინფორმაციით, შპს BP ტრანსის ყოფილ დირექტორსა და კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელს ამჟამად მიმალვაში მყოფ ბიჭიკო პაიჭაძეს დაუსწრებლად წარადგინება ბრალი და მის მიმართ გამოცხადდება ძებნა. უწყების ინფორმაციით 2021 წლის ივნისიდან 2022 წლის სექტემბრის ჩათვლით ელექტრონული ტენდერით გათვალისწინებული სამუშაოების შესრულების პროცესში აღნიშნული პირები მოტყუები დაეუფლნენ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კუთვნილი 4,184,000 ლარს. ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ 2021 წლის ივნისიდან 2022 წლის სექტემბრის ჩათვლით ელექტრონული ტენდერით გათვალისწინებული სამუშაოების შესრულების პროცესში ქუთაისი ალპანა მამისონის უღელტეხილის საავტომობილო გზის მონაკვეთის და ონის მუნიციპალიტეტის არეალში სტიქიის შედეგად დაზიანებული ცალკეული მონაკვეთების ნაპირდამცავი ქვაყრილის ლოდებით მოწყობის სამუშაოების განხორციელებისას შპს BP ტრანსის 100%-იანი წილის მფლობელი BP, ამავე კომპანიის დირექტორ VK-ს, კომპანიის თანამშრომელ IČ-ს და ხელშეკრულების შესრულების ზედამხედველი პირების GK-ს, RP-ს და IG-ს დახმარებით მოტყუებით დაეუფლა საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კუთვნილ 4,184,249 ლარს. მიმდინარე წლის 6 თვეში კომპანია Block Energy, რომელიც საქართველოში ნავთობის ძიება მოპოვების სამუშაოებს ახორციელებს, 59,900 ბარელი ნავთობი გაყიდა. Block Energy-ს ცნობით, რეალიზებული ნავთობიდან შემოსავალმა $3 მილიონი შეადგინა, რაც იმას ნიშნავს, რომ 1 ბარელი ქართული ნავთობის საშუალო ღირებულება $3.5. აღსანიშნავია, რომ წლიურ ჭრილში გაზრდილია რეალიზებული ნავთობის რაოდენობა, თუმცა კლება აღიარებულებაში, რაც ნავთობის გაიეფებამ განაპირობა. საკერე ჯობადიაურის ავტომაგისტრალის სამშენებლო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. კახეთის მაგისტრალური გზის შემადგენელი საკერე ჯობადიაურის 17 კილომეტრიან მონაკვეთზე ამ ეტაპზე მიწის სამუშაოები, გზის საფუძველის მოწყობა, კომუნიკაციების და სამელიორაციო სისტემების გადატანა, რკინა-ბეტონის ხიმინჯების მოწყობა, რკინა-ბეტონის წყალგამტარი მილების და მიწისქვეშა გასავლელების მოწყობა მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში შენდება ახალი სატრანსპორტო კვანძი სოფელ ბადიაურთან 4 ხიდი, 8 გზაგამტარი და 86 წყალგამტარი
გამტარი მილი. საგარეჯო ბადიაურის 4-ზოლიანი საავტომობილო გზის მონაკვეთი კახეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის შემადგენელი ნაწილია. მაგისტრალის მშენებლობის ფარგლებში სამშენებლო სამუშაოები უკვე დასრულებული ყველაზე მნიშვნელოვან 35 კილომეტრიან მონაკვეთზე. საგარეჯო ბადიაურის 17 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობის პროექტი მსოფლიო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და მისი ღირებულება 276 მილიონ 700.000 ლარია. მიმდინარე სამუშაოები დღეს ირაკლი კობახიძემ დაათვალიერა. აქტიურ ფაზაში არის საგარეჯო ბადიაურის ავტომაგისტრალის მშენებლობა. ეს მნიშვნელოვანი მონაკვეთია კახეთის მიმართულებით. იცით რომ მოეწყო უკვე მოწყობილი არის თბილისის საგარეჯოს 35 კილომეტრიანი მაგისტრალი. ჩვენ ამ პროექტით ვაგრძელებთ მაგისტრალის მშენებლობას და უახლოეს პერიოდში ჩვენ აქტიურად მუშაობთ დონორ ორგანიზაციებთან, რომ უახლოეს პერიოდში გაგრძელდეს კახეთის მიმართულებით მაგისტრალის მშენებლობა და იმედი გვაქვს, რომ უკვე მომავალ წელს აქტიურ ნაბიჯებს გადავდგამთ ამ მიმართულებით. თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით, თბილისის მეტროს პირველ ხაზზე 2 მეტროს სადგური დაემატება. ახალი სადგურები გლდანსა და ვარკეთილში მოეწყობა. როგორც კალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხტომაზე განაცხადა, ორივე საპროექტო სადგურის შემთხვევაში საგრძნობლად შემცირდება იმ გზავრთა რაოდენობა, რომლებსაც სადგურის მოედნამდე მისასვლელად ორჯერ გადაჯდომა სჭირდებოდა. აღსანიშნავია, რომ თბილისის სატრანსპორტო კომპანია მეტროს პირველი ხაზის 5 კილომეტრით დაგრძელების და გლდანსა და ვარკეთილში ახალი სადგურების მშენებლობის მიზნით საერთაშორისო ფასების მოკვლევა მიმდინარე წლის აპრილში გამოაცხადა. ფასების გამოკვლევით უნდა დადგინდეს, თუ რამდენი ასეული მილიონი დოლარი დაჯდება აღნიშნული პროექტი. როგორც ახმეტელის მეტროს სადგურზე, ასევე ვარკეთილის მეტროს სადგურზე განხორციელდება ახალი პროექტი, რაც მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ პირველ ხაზზე თითო სადგურით ორივე მიმართულებით დავაგრძელოთ აღნიშნული მეტრო. ვარკეთილის მიმართულებით პერსპექტიული დაგრძელების ჯამური სიგრძე იქნება კილომეტრი და 200 მეტრი. ახალი მეტროს სადგური დილის პიკის საათში მიიზიდავს 4500 მგზავრს, რაც შეეხება გლდანის მიმართულებას. აქ პერსპექტიული ხაზი დაგრძელდება კილომეტრი და 100 მეტრით. დილის პიკის საათში კი ახალი სადგური მოიზიდავს 5500 მგზავრს. თბილისის მერმა და ოცნების მერობის კანდიდატმა კახა კალაძემ დედაქალაქის მერის მოადგილის თანამდებობაზე კახა აბულაძის კანდიდატურა წარადგინა. გადაწყვეტილება კალაძემ მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე გამოაცხადა. მისი თქმით, კახა აბულაძე განსაკუთრებული გამოცდილებით გამოირჩევა საბავშვო ბაგა-ბაღების მიმართულებით, სადაც მას არაერთი წარმატებული პროექტის განხორციელებაში აქვს მონაწილეობა მიიღებული. მერის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, კახა აბულაძე 2023 წლის ოქტომბრიდან ხელმძღვანელობდა თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს, ის მედიცინის დოქტორია და 2022 წლიდან პედაგოგიურ საქმიანობას ეწევა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. მანამდე იკავებდა პოზიციებს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ახალგაზრდობის სააგენტოს უფროსის მოადგილის პოსტს, ასევე თბილისის მერიაში ახალგაზრდობისა და სპორტის მიმართულებით სხვადასხვა მენეჯერულ პოზიციაზე მუშაობდა. კახა კალაძის თქმით, აბულაძის მიერ დაგროვებული ცოდნა და გამოცდილება მერის მოადგილის პოზიციაზეც გამოყენებული იქნება. უძრავი ქონების სექტორის წარმომადგენლების ნაწილი აცხადებს, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე საცხოვრებელი ბინების დამატებით გაძვირება მოსალოდნელი არაა. როგორც მონოლით ჯგუფში აცხადებენ, მართალია ბოლო თვეებში ბაზარზე მოთხოვნა აღდგა, თუმცა ეს არ იქნება საფუძველი ფასების მატებისათვის. კომპანიის დირექტორის თორნიკე მაისორაძის განცხადებით, გასულ პერიოდში უძრავ ქონებაზე ფასის ზრდა ახალ რეგულაციებსაც უკავშირდებოდა, მათ შორის დაბეგვრის წესრის ცვლილებას, რომლის თანახმადაც 1 თებერვლიდან სამშენებლო სამუშაოებზე დასაქმებულებისათვის საშემოსავლო გადასახადის განაკვეთი 1%-ის ნაცვლად 20%-ით განისაზღვრა. შემთხვევაში, რომლებიც სარგებლობდნენ ამ შეღავათებით, ხო, ამან გამოიწვია გასახვალყობა და საბოლოო ჯამში ნუ ფასებზე ეს არ იყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვეცადეთ რომ მოგვეხდინა თქვათ რაღაცა მოგების შემცირების ხარჯზე ეს ყველაფერი და ამიტომ დიდად არ გაგვიზრდია ფასები, ჯერჯერობით იყო ამის რესურსი, თუმცა ზოგადად ნუ რა თქმა უნდა, ხელფასების და ზოგადად მომსახურებების წილი ზოგადად თვითღირებულებაში არის დაახლოებით 70%. მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა არის ძალიან მზარდი, არ მგონია რომ ბიზნესმა თქვათ წლის ბოლომდე გადახედოს და მნიშვნელოვნად გააძვიროს უძრავი ქონება. რაც შეეხება ახალ წელს, ალბათ დავგეგმოთ გარკვეულ ცვლილებებს, ეს დამოკიდებული იქნება იმ სიტუაციაზე, რაც გვექნება რეგიონში, ქვეყანაში და ზოგადად ეკონომიკაში.
კახეთის რეგიონში ამ დროისათვის გადამუშავებულია 100,000 ტონა ყურძენი, გასული დღე-ღამის განმავლობაში კი მიმდინარე წლის რთველი სეზონზე რეკორდული რაოდენობის 14,000 ტონამდე ყურძენი გადამუშავდა. ინფორმაციას მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს, მათივე ცნობით, ღვინის საწარმოებს ყურძენი 9,000-მდე მევენახემ ჩააბარა. გადამუშავებული ყურძნიდან 50,000 ტონამდე საფერავი, 52,000 ტონამდე რქაწითელი, დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ინფორმაციისთვის საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით მიმდინარე წელს ჭარბ ყურძენს სახელმწიფო საწარმო შეპესე მოსავლის მართვის კომპანია ხარისხის მიხედვით დიფერენცირებულ ფასად იბარებს, ღვინის კერძო კომპანიებზე სუბსიდია აღარ გაიცემა. საქმე საღამოს დასრულების შემდეგ ტრადიციულად ელვარა გელანტიას წერტილი გეოლდებათ, ნახოთ გადაცემის ანონსი. ქვეყნის პროგრესისთვის განათლების ევროპული გზა და ღირებულებები შეუცვლელია. რა სიახლეებით შეხვდა მწვანე სკოლა ახალ სასწავლო წელს? როგორია საინვესტიციო გეგმები? ანუ კიდევ სად გაიხსნება ახალი კამპუსები? რა გამოწვევების წინაშე არიან ქვეყანაში კერძო სკოლები? რა სახის მხარდაჭერა სჭირდებათ მათ სახელმწიფოსგან და რას ამბობს ბოლო 13 წელიწადში მინისტრის 10ჯერ შეცვლა განათლების სფეროში? დღეს საღამოს 10:30-ზე BMG TV-ზე მწვანე სკოლის დამფუძნებელი ბაკურ სულაკაური წერტილში თელარა გელანტიასთან ერთად. საქმე საღამოს ტრადიციულად საფონდო ბირჟებზე საუბრით ვაგრძელებთ და განვლილი თავაიჭრო სესიის შეჯამებით უნდა დავისხოთ. რა დროსაც ჩვენ ძირითად ინდექსებთან მიმართებით ვხილეთ 0.5%-იანი კორექცია. დღესაც სხვათა შორის ინვესტორების განწყობა ნეგატიურია და თელამ ყველაფერს განაპირობებს ერთადერთი რამ. ისე გამოვიდა, რომ გუშინ საღამოს ფედის ხელმძღვანელმა ჯერომ პაველმა გაავრცელა ასეთი შინაარსის განცხადება. მან სულ 6 სიტყვა წარმოთქვა ამ კონკრეტულ კონტექსტში და თქვა, რომ აქტივების შეფასება მისი აზრით საკმაოდ მაღალია. ანუ მარტივად რომ თქვა, ჩვენს ენაზე აქციების ღირებულება ახლა ზედმეტად ძვირია და ფედის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ზოგიერთი აქტივი ისეთ ვერად არ უნდა იყოს შეფასებული ინვესტორების მიერ, როგორც ახლა არის. ეს რა თქმა უნდა გარკვეულწილად შფოთს იწვევს ინვესტორებში, ამიტომაც ვხედავთ კლებას, რომელიც სამწუხაროდ დღესაც გრძელდება. უფრო კონკრეტულად კი S&P 500-თან გვაქვს, როგორც ხედავთ, -0.35%, Dow Jones-თან გვაქვს -0.22, ხოლო Nasdaq-თან გვაქვს 0.5%-იანი კორექცია. ამ მცირედი კლების მიუხედავად, მაინც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამერიკულ ინდექსებს ბოლო პერიოდის განმავლობაში ისტორიულად საუკეთესო შედეგი აქვთ და ჯამურად კომპანიების ღირებულება რეკორდულად არის გაზრდილი. აქვთ კომპანიებზეც შეგვიძლია ვთქვათ ორივე სიტყვა, ეს არის დღევანდელი სავაჭრო სესიის შედეგები, როგორც ხედავთ. ძირითად კომპანიებთან მიმართებით გვაქვს კლება, Nvidia 1% დაეცა, Google-საც ასევე კორექცია აქვს, Apple-იც. საერთო ჯამში განწყობა ამ ეტაპზე დიდად გამორჩეული არ არის, ერთადერთი კარგი შედეგით არის წარმოდგენილი Tesla, რომელიც დაახლოებით 3%-იან ზრდას აფიქსირებს. აქვე უნდა გადავინახოთ ევროპასა და აზიაშიც, ევროპის მიმართულებით ცვლილებები არ ყოფილა. შანხაის ინდექსი გაზრდილია 0.83, ხოლო ნიკაისთან გვაქვს +0.30%, ამ მიმართულებით განწყობები არის საკმაოდ დადებითი. რაც შეეხება ნავთობს, ბრენდის ფასი არის $69, WTI-ის ღირებულება კი $65 შეადგენს, ზრდა გვაქვს საშუალოდ 2%, ანუ ნავთობი არის გაძვირებული. ბუნებრივი არის პირიქით გაეფებული 1% და მეგავატის საათი ენერგიის ღირებულება €22 შეადგენს. აი ოქროს რაც შეეხება, მისი ღირებულება დღეს შემცირდა $27 და უნცია მეტალის ფასი $736 შეადგენს, რაც არის ერთწლიან პერიოდში, როგორც ვთქვათ, 51%-ით გაზრდილი მაჩვენებელი, ხოლო ვერცხლთან გვაქვს +28%. კრიპტოინდუსტრიაზეც ვისაუბროთ, ბაზრის შეფასება, როგორც ხედავთ, არის $4 ტრილიონი, ბიტკოინს რაც შეეხება, აქ ფასი არის 113,700, ხოლო ეთერიუმი დაახლოებით $4,200 ივაჭრება. ჯამში ცვლილებები გვაქვს მინიმალური კაპიტალიზაცია, ამის ფონზე ეთერიუმის არის $503 მილიარდი, ბიტკოინის კი $2,261 მილიარდი. აქვე ლონდონის საფონდო ბირჟაზეც უნდა ვისაუბროთ, სადაც მოგეხსენებათ ქართული კომპანიები არიან წარმოდგენილნი, დავიწყოთ ამ შემთხვევაში საქართველოს ბანკით, რომელმაც დღევანდელ სავაჭრო სესიაზე აჩვენა +2%. TBC-სთანაც დადებითი ვითარება გვაქვს
0.34%, ხოლო რაც შეეხება ჩვენს ეროვნულ ვალუტას, მისი კურსი დოლართან არის 271 ევროს და 78, ხოლო სტერლინგთან 365, ანუ ლარი ძირითად ვალუტებთან მიმართებით არის დამყარებული. აქვე, რადგანაც ლარს ვახსენებთ, ლარში თანხის დაბანდების შესაძლებლობაზეც უნდა ვისაუბროთ, რომელსაც თავაზობს Foresight Investment Group-ი. ეს არის Foresight-ის ლარის ფონდი, რომელიც საშუალებას გაძლევთ განათავსოთ ფონდში, ამით მიიღოთ ფინანსური სარგებლობა და დააგროვოთ დოვლათი, ხოლო სარგებლის მოცულობა წლევარად საშუალო სტანდარტულად შეადგენს დაახლოებით 9%-ს, ანგარიზე 50000 ლარზე მეტის მქონე შემთხვევაში კი სარგებლის მოცულობა აჭარბებს 10%-ს. ეს არის წლევრი ამონაგები, რომელიც თქვენ გაიცნობთ ყოველდღიურ ფორმატში, ხოლო Foresight Investment Group-ი არის ეროვნული ბანკის მიერ რეგულირებული საინვესტიციო კომპანია. მოკლედ, ეს ვითარება გვაქვს ჩვენ ამ წუთებში გლობალურ საფონდო ბირჟებზე, საქმეის საღამოს კი სხვა მნიშვნელოვანი საკითხებით ვაგრძელებთ. ბოლო დღეებში გაეროს რიგით მე-80-ე გენერალურ ასამბლეას სიტყვით არაერთი იმ ქვეყნის ლიდერმა მიმართა. ცხადია, მათ შორის განსაკუთრებული ყურადღება ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მიიქცია. შტატების ლიდერმა თითქმის 1 საათს ისაუბრა, რა გზავნილები გააჟღერა ტრამპმა, ამაზე სასაუბროდ ახლა ჩვენი ჟურნალისტი ერეკლე ფოლადიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ერეკლე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. აი, კარგად რომ მოიქეცი მაგიდასთანაც მოგეთ ტრამპის ძირითადი გზავნილებით დავიწყოთ, თუმც დასაწყისში ზოგადი ხასიათის, რა იყო მის ძირითადი გზავნილები და ასე ვთქვათ, რა იყო უფრო ისეთი სკანდალური, რაც შეგვიძლია რომ ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ. როგორც ჩვენ დასაწყისში ვახსენე, გაეროს მე-80-ე ასამბლეაზე და ამ უმნიშვნელოვანეს სხდომაზე ტრამპმა ყველაზე მეტად მიიქცია ყურადღება. მან ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ბჭყალებში შედეგი დააფიქსირა ხანგრძლივობის თვალსაზრისით, თითქმის 1 საათის განმავლობაში საუბრობდა, აღარაფერს ვიტყვი იმაზე, რომ ტრამპის გამოსვლისას სუფლიორი გაჩერდა და ეს ჟურნალისტებმა კარგად ვიცით რასაც ნიშნავს და თუმცა მას ამის პრობლემა რეალურად არ შექმნია, თუმცა ჩვენ უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმ მნიშვნელოვან საკითხებზე, რომლებზეც მან ისაუბრა. შეგვიძლია ერთი სიტყვით ვთქვათ, ერთი წინადადებით გადმოვცეთ მთავარი სკანდალური განცხადება, რაც მან გააჟღერა, ეს იყო შემდეგი. განახლებადი ენერგია, მწვანე ენერგია და მიგრანტების საკითხი არის ის ორთავიანი გველეშაპი, რომელიც დღეს დასავლურ მსოფლიოს ებრძვის. ეს იყო საკმაოდ უხეში განცხადება იმის გათვალისწინებით, როგორი დამოკიდებულება ზოგადად გაეროს აქვს და გაეროზე მისი გამოსვლა ნამდვილად არ ყოფილა მორიდებული, მან საკმაოდ კრიტიკულად შეაფასა თვითონ გაეროს საქმიანობას, თუმცა ასე პირდაპირ ამერიკის პრეზიდენტს, რომ ფაქტობრივად ის პოლიტიკა იმ პოლიტიკისთვის გადაესვა ხაზი, რომელიც აქამდე არსებობდა და აქამდე ვიცოდით, ესეთი რამ არ გვინახავს, თუმცა ტრამპისგან ეს გასაკვირი არ არის. მის დაბრუნებას მართლაც მოყვა საკმაოდ დიდი გამოხმაურება. მან პირდაპირ თქვა, რომ რეალურად ყველაზე მეტად ვინც მოიგო მწვანე ეკონომიკის და მწვანე ენერგიის საკითხით, ეს არის ჩინეთი, რომელმაც მთლიანად თავის ბაზაზე გადაიტანა ის ქარხნების საწარმოების წარმოება, ინდუსტრიული სექტორი, რომელიც ევროპაში იყო განვითარებული. აქვე მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ ეს დიდად არ შეხებია ამერიკას და ეს მისი დამსახურებაა, რომ ამერიკა თავიდანვე შეამზადა იმისთვის, რასაც რეალურად ჩინეთი ცდილობდა. მან ყოფილი პრეზიდენტიც კი გაიხსენა და გააკრიტიკა ბარაკ ობამა და აღნიშნა, რომ როცა ერთ შტატში ჩადიოდა ობამა და საუბრობდა, რამდენად ცუდია ეს გამონაბოლქვი, რომელსაც ნახშირორბადის ემისიას ზოგადად ჩვენ ვეძახით, შემდეგ ჯდებოდა მოძველებულ ყველანაირად დამაბინძურებელ თვითფრინავში და მიფრინავდა თავის მშობლიურ შტატში. მოკლედ, ამით ხაზი გაუსვა, რამდენად არა სერიოზულად თulis ობამას და ზოგადად იმ ადამიანების დამოკიდებულებას, რომლებიც ხარს უჭერენ მწვანე პოლიტიკას. ობამასაც გადაასწრო. კი, აღარაფერს ვამბობ ბაიდენზე, რომელსაც ისევაც ძინარა არაერთხელ უწოდა. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ მწვანე ენერგეტიკის კუთხით ყველაზე დიდი დანაშაული, რაც ევროპამ გააკეთა, იყო ის, რომ ჩახსნა ის ასე რომ ვთქვათ, ის ობიექტები, რომლებიც გამოიმუშავებდნენ ენერგიას, ამ შემთხვევაში საუბარია ატომურ სადგურებზე და სხვა სახის ელექტროსადგურებზე და შეადარა
ჩინეთის მაგალითს და დაასახელა, რომ იქ მართალია ჩინეთი თავად აწარმოებს იმ ქარის ტურბინებს, რომლებსაც ახლა ევროპაში საკმაოდ ხშირად ხვდებით და მათ შორის საქართველოშიც არაერთგან ხვდებით, მაგრამ თვითონ ჩინეთში მსგავსი რამ საერთოდ არ ხვდებაო, არავითარი განახლებადი ენერგიისკენ ჩინეთის გადახრას არ აქვს ადგილიო, თუმცა ეს უნდა მაყურებელს უთხრათ სიმართლე, რომ არ არის რეალობა. ჩინეთი საკმაოდ აქტიური ერთ-ერთი ლიდერია განახლებადი ენერგიის წარმოებით, მაგრამ მათ შორის რადგანაც ყველაზე მეტი ელექტრომობილი პლანეტაზე ამჟამად არის ჩინეთში და პრინციპში შიდაწვის ძრავის მქონე ავტომობილებს იქ უკვე აღარც კი ყიდულობენ, სულად ელექტროებზე არიან გადასულები. თუმცა ტრამპს თავისი განზრახვა ჰქონდა, უნდა ესაუბრა მწვანე პოლიტიკის უარყოფით თვისებებზე, რაც შეეხება ემიგრაციის საკითხს, რომელიც მან ორთავიანი გველეშაპის ერთ-ერთ მთავარ ნაწილად დაასახელა, მეორე თავად დაასახელა. ამ კუთხით ხაზი გაუსვა განსაკუთრებით ბაიდენის პერიოდში ამერიკაში არსებულ მძიმე ვითარებას და პირდაპირ თქვა, რომ 25 მილიონი ადამიანი უკანონოდ არალეგალურად შევიდა, არალეგალი უცხოპლანეტელები უწოდა მათ, 25 მილიონი ადამიანი შევიდაო ამერიკაში სამხრეთის საზღვრიდან, თუმცა ეს ჩემი მოსვლისთანავე შეჩერდა, ესეთი სიტყვები გააჟღერა ტრამპმა. აქ აღსანიშნავია, რომ რეალობა არის გაცილებით სხვა. რეალურად იმ დოკუმენტს, რომელსაც რესპუბლიკური პარტიის წევრებიც უჭერენ მხარს, იმ დოკუმენტის თანახმად რეალურად 11 მილიონს არ ცდება არალეგალურად შესული მიგრანტების რაოდენობა და მოუწოდა დასავლეთს და დასავლეთში ამ შემთხვევაში გულისხმობს ცხადია ევროპელ მოკავშირეებს, რომ გაცილებით კრიტიკული დამოკიდებულება ჰქონდეთ, არ გახსნან საზღვრები ისე როგორც მაგალითად ამერიკამ გაუხსნა იმ პერიოდში, როცა ბაიდენი იყო ხელისუფლებაში და მიიღონ ისეთი მკაცრი და უხეში ზომები, როგორცაც ტრამპი იღებს, რადგან ეს არის ყველაზე ეფექტური გზა, ასე თვლის დონალდ ტრამპი. ერეკლე, როგორც ვიცით, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზედაც ტრამპმა ისაუბრა, უკავშირდებოდა ომების თემატიკას, უფრო კონკრეტულად ომების დასრულების თემატიკას. რამდენიმე შემთხვევაც კი ახსენა მან და, როგორც ვიცით, ზოგიერთი ომი არც კი ყოფილა, მაგრამ მან მოახერხა ასეთი ჩანასახოვანი ომების დასრულებაც კი უფრო კონკრეტულად. რას ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და რატომ მიიჩნევს, რომ ის ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი მომლაპარაკებელი და მშვიდობის მყოფელია? მშვიდობის მყოფელი ახსენე და უნდა ვთქვათ, რომ გამოსვლისას მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ არიან ადამიანები, ვისაც სურთ მას მიანიჭონ ნობელის პრემია მშვიდობის დარგში, თუმცა რამდენად მიიღებს ეს სხვა საკითხია, ჩვენ ვიცით. რომელზედაც ამბობს, რომ დიდად არ აინტერესებს. ვითომ არ აინტერესებს და რეალურად მაინტერესებს, რომ ადამიანების სიცოცხლე, მე მილიონობით ადამიანი გადავარჩინეო. ეს სტატისტიკაც კიდევ ცალკე გასარკვევია, რამდენად რეალურია. მან დაასახელა პაკისტანის და ინდოეთის მაგალითი, რომელზეც პირდაპირ თქვა ნარენდრა მოდიმ, რომ არაფერი არ გაუკეთებია ტრამპს. მან ახსენა სომხეთის ამჯერად მაინც რეალურად და სწორად გამოთქვა სახელი სომხეთი და აზერბაიჯანი ახსენა, როგორც ის ორი ქვეყანა, რომელთა შორისაც გრძელვადიანი ომი დაასრულა, თუმცა აქ ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ იქამდე საკმაოდ დიდი მოლაპარაკების პროცესი იყო და ტრამპს ფაქტობრივად შეხვდა ამ საკითხზე ხელის მოწერის პატივი. ომებზე საუბრის კუთხით ყველაზე მნიშვნელოვანი იყო უკრაინასთან დაკავშირებით გაჟღერებული მისი პოზიცია. მან ფაქტობრივად 180 გრადუსით შეცვალა ის რიტორიკა, რაც ჰქონდა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში, როცა პირდაპირ აკრიტიკებდა ზელენსკის და ამბობდა, რომ უკრაინამ უნდა გადადგას ნაბიჯები და უკრაინამ უნდა დათმოს ტერიტორიები. ამჯერად პირდაპირ განაცხადა ტრამპმა, რომ უკრაინას შეუძლია უფრო მეტიც კი წაიღოს, ვიდრე მას რეალურად ეკუთვნის, რადგან რუსეთის ეკონომიკური ვითარება ის ზეწოლა, რომელსაც უკრაინაში ომის გაგრძელება რეალურად ახდენს რუსეთის ეკონომიკაზე, მისცემს ადრე თუ გვიან შესაძლებლობას უკრაინას, რომ უფრო მეტი ტერიტორიაც წაიღოს. ეს რამდენად რეალისტურია, სხვა საკითხია, თუმცა ეს ალასკის ვიზიტის შემდეგ შეცვლილი რიტორიკის ნაწილია. და ამაში იმდენად იმედრացრებულია ტრამპი იმ შემთხვევაში, რომ შემოbrunებაც ნახეთ. ზუსტად ეს ახსენა მან პირდაპირ თქვა, რომ პუტინმა მე იმედები გამიცრუა, მასთან მქონდა საკმაოდ კარგი ურთიერთობა, თუმცა უხეშად რომ ვთქვათ, გადააგდო, რაც ჩვენთვის ცხადია ქართველებისთვის, უკრაინელებისთვის ნაცნობის სცენარია. მან
თქვა რომ კვირეულად 5-დან 7,000-მდე ახალგაზრდა მებრძოლი სრულიად უმიზეზოდ იყოფება და ეს ომი უნდა დასრულდეს. თუმცა ომის დასრულებისთვის მნიშვნელოვანია ის ნაბიჯები, რომლებიც უნდა გადაიდგას ტრამპმა და ხაზგასმით აღნიშნა რომ მის მზად არის ტარიფების დაწესებისთვის, არნახული ტარიფების დაწესებისთვის რუსეთის წინააღმდეგ, თუმცა ამაში უნდა ჩაერთონ ნატოს წევრი ქვეყნები და რა თქმა უნდა ევროკავშირი ამ კუთხით რეალობა ცოტა არასასიამოვნოა ტრამპისთვის, თუმცა როგორც ამბობენ, თუ რამის რეალურად გადაკეთება უნდა, ამას უპრობლემოდ შეძლებს. ჩინეთი და ინდოეთი მან ახსენა როგორც მთავარი დამფინანსებლები რუსეთის ომის მანქანის. ისინი პირდაპირ გააკრიტიკა და განაცხადა რომ მნიშვნელოვანია ქმედით ნაბიჯები გადაიდგას ამ ვითარების შესაძლებლად. საფრთხეების ნაწილში იყო ბიოლოგიური იარაღზეც საუბარი და მის გამოყენებაზეც რა განცხადება გააკეთა ამასთან დაკავშირებით ტრამპმა რა ტიპის საფრთხეებს ხედავს ის ბიოლოგიური იარაღის გამოყენებას. ბიოლოგიურ იარაღზე საუბარი მან პირდაპირ ომზე საუბრის შემდეგ დაიწყო და პირდაპირ არა, თუმცა ირიბად ჩინეთი დაადანაშაულა ბიოლოგიური იარაღის, ანუ COVID-19-ის შექმნაში. პირდაპირ თქვა, რომ აზიიდან მომავალმა ვირუსმა ცხადია, საიდან ვის ექონდა მას გათვლა, როცა ამ სიტყვებს ამბობდა, მთელი მსოფლიოს რეალობა შეცვალა და ეს იყო ბიოლოგიური იარაღი, რომელიც გამოიყენა იმ კონკრეტულმა სახელმწიფომ, რომელიც მან არ დაასახელა და განაცხადა, რომ მსგავსი მეთოდოლოგია, მსგავსი მცდელობები ბიოლოგიური იარაღის ლაბორატორიებში წარმოების უნდა შეწყდეს და ამისთვის მან შექმნა ასეთი ახალი საერთაშორისო ინიციატივა, რომელსაც ეწოდება ბიოლოგიური იარაღების წინააღმდეგ შექმნილი კონვენცია, ბიოლოგიური იარაღების საწინააღმდეგო კონვენცია, ბირთვული იარაღის საწინააღმდეგოს მსგავსი, რომელშიც ყველა ქვეყანას მოუწოდებს გაწევრიანებისკენ და ამ ინიციატივის მიზანია, რომ ყველა საშიში და საფრთხის შემცველი ტესტი, რომელიც ტარდება ლაბორატორიებში, აბსოლუტურად შეწყდეს. ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, არა მარტო იმ კუთხით, რომ რეალურად შეიძლება ქმედით ნაბიჯები გადაიდგას, არამედ იმ კუთხით, რომ გაეროს უხდება რაღაცნაირად შეიძლება გამოვიდეს. სხვა რამე გაეროში პრინციპში არ გამოდის. თუმცა გაეროში ესე ღიად ადამიანს დაედანაშაულებინა ჩინეთი. ეს ხოლო ტრამპით მოულოდნელი ამბავი იყო ნამდვილად. კი, აქვე ტრამპმა როგორც ვიცი ჩინეთის გარდა თავად გაეროც დაადანაშაულა და მას არაერთი საინტერესო ეპითეტით მიმართა, უფრო კონკრეტულად რას ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის უკმაყოფილება გაეროს მიმართ დაიწყო ესკალატორზე ასვლით, რამდენად გასაკვირია, უბრალოდ ფეხით ასვლით. ესკალატორის ფუნქცია არ უნდა იყოს ის, რომ მისი გამოყენებისას ფეხით მოგვიწია სასვლელად, თუმცა ტრანსფერებული კიბეის არ უნდა იყოს. როგორც კი მან შედგა ფეხი გაეროს სათაო ოფისში და დადგა ფეხი ესკალატორზე, ესკალატორი გაჩერდა. იყო თუ არა ეს საბოტაჟი? ნუ ეს ვკითხოთ ტრამპს. ტრამპი მე მგონი ამას ეთანხმება, იმიტომ რომ ალბათ გამოიძიებს კიდეც. რამდენადაც უსარგებლოა გაერო, იმდენად უსარგებლოა ეს ესკალატორიც, ფაქტობრივად ეს არის დაიმატა სუფლიორი. სუფლიორის გათიშვაზე ხო საერთოდ არ ვიცი რა დაიმართა ადამიანმა. პირდაპირ თქვა რომ პრობლემები შეექმნება იმ ადამიანს, ვინც სუფლიორი გაუთიშა. ეს ცალკე საკითხია, მაგრამ საინტერესო იყო ის ისტორია, რომელიც გაიხსენა ტრამპმა წლების წინ, როცა მე ახალგაზრდა ბიზნესმენი ვიყავი და საკმაოდ წარმატებულად მოღვაწეობდი ნიუ-იორკში. იყო შესაძლებლობა, რომ მე ამეშენებინა გაეროს სათაო ოფისიო, მე ავაშენებდი არა უბრალოდ გაეროს სათაო ოფისს, არამედ ავაშენებდი სოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ შენობას, რომელიც იქნებოდა მარმარილოს ფილებით დამშვენებული. ასეთი ესკალატორები კი არ გექნებოდათ, რომლებიც ელემენტარულად ჩემი მოსვლისას მაინც და მაინც არ მუშაობს, არამედ რეალური, ნამდვილი და საოცარი ქმნილება იქნებოდა, თუმცა გაერომ მე უარი მითხრაო, ეს ფაქტობრივად წყენა იყო, წყენის გამოხატვა იყო, აქამდე რატო არ უხსენებია ეს საინტერესოა, წყენის გამოხატვა იყო და პირდაპირ თქვა რომ სწორედ იმის გამო რომ ჩემზე უარი თქვით, თქვენ ასე ვთქვათ, დაისაჯეთ იმით რომ სხვა ინვესტორმა 4 მილიარდად შეგიფასათ ამ პროექტის აშენება და 4 მილიარდი დაგიჯდათ გაეროს ახალი სათაო ოფისის აშენება. მოკლედ, ბევრს აღარაფერს გავაგრძელებ, მარტივად ვიტყვი რომ გაეროში დონალდ ტრამპმა
ფურორი მოაწყო თავისი მომხრეებისთვის, თუმცა დანარჩენი მსოფლიოსთვის რამდენად ეს კიდევ სხვა საკითხია. სუფლიო რო კონდა კაცმა არის ის. ერეკლე, მადლობა ჩართვისთვის, შეჯამებისთვის, ტრამპის გამოსვლისა გაეროში. ერეკლე ფოლადიშვილი იყო ჩვენთან ერთად. ერთ წუთში გავაგზავნებთ საქმიან საღამოს მნიშვნელოვანი თემებით. ვაკის გამგეობა რაიონის ტერიტორიაზე მცხოვრები მძიმე სოციალურ მდგომარეობაში მყოფი 1600 მოქალაქისთვის უფასო სასადილოებით მომსახურების შესყიდვას გამარტივებულად აცხადებს. Როგორც სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნული, მომსახურება განხორციელდება 61 კალენდარული დღის განმავლობაში და ღირებულება 165,920 ლარია. რუსეთის საჰაერო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელის დიმიტრი იადროვის თქმით, მას შემდეგ რაც მიმდინარე წლის მაისიდან მოსკოვმა დროებით ოკუპირებულ აფხაზეთთან საჰაერო მიმოსვლა აღადგინა, პირდაპირი რეისებით 70,000-ზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა. ისანის რაიონში კახეთის გზატკეცილზე მდებარე ეგრეთ წოდებული სამგორის პარკში ერეკლე მეორის ძეგლი გაიხსნა. ძეგლისთვის კულტურის სამინისტროს თანხა 955,000 ლარი გასული წლის 9 სექტემბერს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოიყო. Დურავ ვისაუბროთ იმაზე, თუ რა მოხდა დღეს მსოფლიოში. ტრამპის გარდა კიდევ ბევრი რამ მოხდა და ერთ-ერთი რამ უკავშირდება რუსეთის ფედერაციის ფინანსთა სამინისტროს, რომელმაც უკვე ოფიციალურად შეიტანა განაცხადი საკანონმდებლო ორგანოში და მარტივად რომ ვთქვათ, დეპუტატებს მოუწოდა კანონპროექტის მხარდაჭერისაკენ, რაც ითვალისწინებს რუსეთში 2026 წლიდან დამატებითი ღირებულების გადასახადის გაზრდას. განაკვეთი უნდა გაიზარდოს 20%-დან 22%-მდე 2%-ულ პუნქტიან კორექციასთან გვაქვს საქმე. თავად ეს გადაწყვეტილება ჩვენთვის აქამდეც იყო ცნობილი, ვინაიდან ინიციატივა ჯერ კიდევ ცენტრალური ბანკის მხრიდან წამოვიდა, თუმცა მას უკვე ძალიან მალე მიეცემა ალბათ კანონის სახე და ის უკვე 2026 წლის იანვრიდან ძალაშიც შევა. მიზეზი და მიზანი არის ძალიან მარტივი. საქმე ის არის, რომ რუსეთის ფედერაციის ბიუჯეტში აღარ არის ფული, მთავრობა მუშაობს დეფიციტზე. დეფიციტი რა თქმა უნდა უსასრულოდ ვერ გაგრძელდება, ამდენი ვალის მოზიდვის რესურსი რუსეთს უბრალოდ არ გააჩნია. შესაბამისად, დეფიციტის დასაკომპენსირება აუცილებელია მოსახლეობიდან და ბიზნეს სექტორიდან მეტი თანხის ამოღება და ამ მიმართულებით ერთადერთი გზა, რაც აქვს სახელმწიფოს, არის გადასახადების გაზრდა. დღეს გაზრდა შეიძლება დიდად შემაშფოთებლად არ მოგვეჩვენოს, მაგრამ საქმე ის არის, რომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი გადასახადია სახელმწიფოს არსენალში, როგორც წესი, საშემოსავლო და დღეს აგენერირებენ ყველაზე მეტ საბიუჯეტო შემოსავლებს, განსაკუთრებით მსხვილი კომპანიების კონტექსტში, სადაც 2%-იანი ცვლილება არსებითაც ცვლის ყველაფერს, ყველანაირ კალკულაციას და ზოგიერთი კომპანია შეიძლება ზარალზეც კი გავიდეს აი ამ 2%-ულ პუნქტიანი კორექციის გამო, ვინაიდან რუსეთში ვიცით, რომ ბევრი ისეთი კომპანია, რომელიც აი 1%-იან მოგებაზე ძლივს გადის წლიდან წლამდე, მათთვის 2%-იანი წნეხი ნამდვილად ძალიან დიდი იქნება. მოკლედ ამ გზით რუსეთის ფედერაციის მთავრობა გეგმავს ყოველწლიურად დამატებით 12 მილიარდი დოლარის გადასახადის ამოღებას, რაც ბიუჯეტის დეფიციტის შევსებას მოხმარდება და რომ შევადაროთ, ეს არის მთლიანში და პროდუქტის 9%, რაც არაფერი არ არის იმ დეფიციტთან შედარებით, რაც გროვდება. და ვიცით, რომ 2025-დან 27 წლამდე დეფიციტი მიაღწევს 133 მილიარდ დოლარს. აი ამის ამოსავსება წლიურად 12 მილიარდი დოლარი საკმარისი უბრალოდ ვერ იქნება, შესაბამისად რუსეთს კიდევ რაღაც ორიგინალური გზების მოფიქრება მოუწევს, მათ შორის მიმდინარეობს მსჯელობა ენერგეტიკული კომპანიებისთვის ექსკლუზიურად დამატებით კიდევ ახალი გადასახადის შექმნაზე, მაგრამ ძალიან რთულია დაბეგრო კომპანია, რომელიც ისედაც ზარალზე. ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს, რა თქმა უნდა, გაზპრომზე, რომელსაც საქმე იმდენად ცუდად აქვს, რომ მას გადასახადს მოუმატებენ თუ მოუკლებენ, უკვე ეს არსებითად აღარაფერს აღარწევს. კი ბატონო, საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადებაზე გადავიდეთ. მაკრონი მიიჩნევს, რომ რუსული გაყინული აქტივების კონფისკაცია და უკრაინისათვის გადაცემა არ იქნება კარგი და მოკეთ ამ პროცესს ეწინააღმდეგება. საუბარი იმ ასეულობით მილიარდის აქტივებზე, რომლებიც ევროპულმა ქვეყნებმა რუსეთ უკრაინის ომის დაწყების შემდეგ გაყინეს. დაახლოებით 350 მილიარდია. 350 მილიარდია. მაკრონი ამბობს, რომ გაყინული აქტივების გადაცემა საერთაშორისო სამართლის პრინციპებს ეწინააღმდეგება, ასევე ეს ქმედება გამოიწვევს იმას, რომ ევროპის მიმართ, ევროკავშირის მიმართ ნდობა, რომელიც არსება
ფიქრობს, შესაძლოა რომ გარკვეულწილად იყოს შერყეული. კერძო საკუთრების უფლება აქვს ფუნდამენტი, რაც ირღვევა, რომელიც დარღვეული იქნება, თუმცა მაკრონი ამ შემთხვევაში ფიქრობს, რომ ევროკავშირს შეუძლია უფრო ჭკვიანურად მოიქცეს, ჭკვიანური მოქცევა ნიშნავს შემდეგს, რომ ცესხი გამოუყოს უკრაინას, რომელიც დაიფარება რუსული აქტივებზე დარეცხული დივიდენდების და პროცენტების შესაბამისად. ანუ ეს პრაქტიკა ერთხელ უკვე ერთჯერადად გამოიყენა ევროკავშირმა 50 მილიარდის ცესხი იყო გამოყოფილი, რომელიც დაიფარა რუსული აქტივების მიღებული შემოსავლით. ამ დროს ძირს არაფერი აკლდება, შესაბამისად ინვესტორის უფლება არ ირღვევა გარკვეულწილად. რაღაც სამართლის პრინციპები ამ შემთხვევაში, რადგან დარდობს მაკრონი და არა მარტო მაკრონის ხოთაშორის ექსპერტების ნაწილიც ამ მოსაზრებას ეთანხმება, ამ შემთხვევაში არ დაირღვევა. რაც შეეხება ექსპერტების ნაწილს, ისინიც ფიქრობენ, რომ კონფისკაცია, სრულად ჩამორთმევა და შესაბამისად უკრაინისათვის გადაცემა არ იქნება მართებული ნაბიჯი და მაკრონის შეფასება და ასე ვთქვათ, პოზიცია ამასთან მიმართებით არის სწორი, რადგან სწორედ ნდობა ევროკავშირის მისამართით შეიძლება და ამ ინსტიტუციის მისამართით შეიძლება შესუსტდეს. თუმცა არიან ქვეყნები ევროკავშირში, ვინც ემხრობა ამ ინიციატივას, ემხრობა კონფისკაციას, ეს ქვეყნები არის პოლონეთი, დიდი ბრიტანეთი და ბალტიისპირეთის ქვეყნები. ეს სახელმწიფოები გაყინული რუსული აქტივების გაცილებით აქტიურად გამოყენებას უჭერენ მხარს. თუმცა ამ შემთხვევაში ყველა უნდა შეთანხმდეს, სხვანაირად ამ აქტივების, ასე ვთქვათ, განკარგვა ვერ მოხდება. თუმცა პრინციპში ჩვენ აქამდე ვისაუბრე ამ თემაზე, იყო ფონ დერ ლაიენის მოსაზრებაც, რომ კიდევ ერთხელ დარიცხული, ასე ვთქვათ, სარგებელი უკრაინისათვის იყოს გამოყოფილი და ამაზე შეჯერდეს კრედიტის სახით, ამაზე შეჯერდეს ევროკავშირი. შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ ინიციატივა, რომელიც შედარებით რადიკალურია, კონფისკაციას გულისხმობ, ამ შემთხვევაში დაყენებულია იმიტომ დღის წესრიგში, რომ შემდეგ ევროკავშირი შეთანხმდეს, რომ კომპრომისზე წავიდეს. მივატოვოთ ეს ინიციატივა და წავიდეთ კომპრომისზე და გამოვყოთ ცესხი, რომელიც დაიფარება ამ გაყინული აქტივების დარიცხული პროცენტით. ხო, ნდობის შერყევა ახსენე და ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია საერთაშორისო ინვესტორებისთვის, რადგან თუ კი ევროკავშირი დაკარგავს საერთაშორისო ინვესტორების ნდობას, კაპიტალი გადავა სხვაგან. მაგალითად გადავა ან ამერიკაში, ან აზიაში, სინგაპურში, თეორიულად დუბაიში, ან ნებისმიერ სხვა წერტილში, რაც რა თქმა უნდა ევროკავშირისათვის ცუდი იქნება. აქვე ნდობასთან და ომთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ რეჯეპ ტაიპ ერდოღანზეც, თურქეთის პრეზიდენტზე, რომელიც რუსეთ-უკრაინის ომის მოლაპარაკების პროცესში თავდაპირველად თუ გახსოვს, ყველაზე აქტიური იყო. ალბათ ყველაზე მეტი წვლილი ინდივიდუალურ დონეზე მაშინ სწორედ მან გაწია, თუმცა მაშინ ანგარაში შეხვედრები იყო ძალიან აქტიურად, თუმცა მაშინ თურქეთი რაღაცნაირად გვერდზე გადგა ამ პროცესიდან, რადგანაც ერდოღანის მიხვდა, რომ პუტინთან ლაპარაკს დიდად აზრი არ აქვს. ყოველ შემთხვევაში მის წარმომადგენლებთან და რუსეთი ესე ლაპარაკით არ ჩერდება, ამას კარგად ხვდება უკვე ერდოღანი და ის იმასაც ამბობს, რომ ომი ალბათ კიდევ კარგახანი ვერ დასრულდება. მისი მოსაზრებით ომი გაიწელება და ყველანი უნდა ვიყოთ ამ გრძელვადიანი ძალიან რთული კონფლიქტისათვის მზად და აქ ის იმაზე საუბრობს, რომ არსებობს რისკი იმისა, რომ ერთ დროს უკვე ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა ვეღარ შეძლონ უკრაინის საბუნდამოდ დაფინანსება, მაგრამ ერდოღანი აქვე იმასაც ამბობს, რომ შეიძლება იმ წერტილამდე სანამ მივა უკრაინა, იქამდე შეიძლება თავად რუსეთს გაუთავდეს ფული და რაღაცნაირად საბოლოო ჯამში ომი გადაწყვეტოს ეკონომიკურმა ფაქტორმა და არც უშუალოდ სამხედრო ტექნიკამ. ტრამპიც ასე ფიქრობს. კი, ტრამპიც უკვე ასე ფიქრობს, ზოგადად ერდოღანი, ტრამპი და ესეთი ლიდერები, როგორც ვთქვათ, სტრონგმენები, რაღაცნაირად ერთნაირად აზროვნებენ და როგორც ჩანს ერდოღანიც აი ამ მოსაზრებას იზიარებს. თურქეთი სამეზობლოსკენ რო წამოვიდეთ, სომხეთს ამბები, შესაძლოა ჩვენ ვერ გავხდეთ ევროკავშირის წევრი, მაგრამ ჩვენი მიზანია მათი სტანდარტების მიღწევა ყველა სფეროში. ამის თაობაზე განაცხადა სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა ერევანში გამართულ სომხეთის დამოუკიდებლობის ფორუმზე. ფაშინიანი ფიქრობს, რომ მთავარი ასე თქვა გზა, მთავარი მიღწევა სომხეთის იქნება ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოება, ყველა მიმართულებით მუშაობა იმისთვის, რომ ევროკავშირის სტანდარტები ჯანდაცვაში იქნება ეს განათლებაში იქნება თუ მართვით სტრუქტურულ საკითხებში იქნას მიღწეული და ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი სომხეთისთვის. ფაშინიანმა ასევე გამოსვლაში, რაც თავში ვახსენეთ, ციტატაში ახსენა, რომ მათი მიზანი ევროკავშირის წევრობა რა თქმა უნდა არის, თუმცა ამ მიზნის მიღწევის გარეშე სომხეთს შეუძლია, რომ სტანდარტების დანერგვით გახდეს მოწინავე ქვეყანა
რეგიონში. სომხეთი ჩვენ ვიცით რომ აქტიურად მიდის ევროკავშირისკენ, პარლამენტმა დაამტკიცა უკვე შესაბამისი საკანონმდებლო დოკუმენტი, რომელიც ევროკავშირისკენ სწრაფას ითვალისწინებს, ის აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრია, შესაბამისად 270 მილიონი ევროს დაფინანსებაც მიიღო, რომელიც მოხმარდება ასე ვთქვათ ინიციატივებს, რომელიც ევროკავშირის და მათთან დაახლოების პროცესის დაჩქარებას და გაჯანსაღებას გამოიწვევს. ხო, შეიძლება მას რამდენიმე წელი დასჭირდეს, რაც ვიცით რომ დასჭირდება, მაგრამ მაინც სომხეთი იმედებს არ კარგავს. აქვე კიდევ ერთ საინტერესო რამეზე ვისაუბროთ, ეს უკავშირდება ამერიკასა და დიდ ბრიტანეთს შორის თანამშრომლობის წამოწყებას კრიპტო ინდუსტრიის რეგულირების მიმართულებით, როგორც ჩანს, სახელმწიფოები ერთიანი სამუშაო ჯგუფის შექმნას აპირებენ, რათა ისინი იყვნენ მარტივად რომ ვთქვათ, სინქრონიზაციაში და დაახლოებით ერთნაირი კანონმდებლობა ჰქონდეთ, ერთნაირი რეგულაციები გაატარონ, ვინაიდან სტანდარტების ჩამოყალიბება ყველა ინდუსტრიისათვის კარგია, გამონაკლისი არც კრიპტო ინდუსტრია არ არის და ორივე მხარე აცნობიერებს, რომ ამ ინდუსტრიას აქვს დიდი პოტენციალი, ძალიან სწრაფად იზრდება და რეგულირება არის მნიშვნელოვანი. ოღონდ რეგულაციები არ უნდა იყოს შემზღუდავი და უნდა იყოს რეალურად ინოვაციისა და განვითარების ხელშემწყობი. აქვე კრიპტო ინდუსტრიასთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს, რომელსაც დღის რიცხვის ფორმატში გაგაცნობთ. კრიპტოკომპანია Tetheris შეფასება ახალ რეკორდულ ნიშნულს $500 მილიარდ უახლოვდება. როგორც ცნობილია, stablecoin USDT-ის ემიტენტ კომპანიას ინვესტორებისგან დამატებით 20 მილიარდის კაპიტალის მოზიდვა სურს და ამ რაუნდის დროს Tetheris შეფასება $500 მილიარდი იქნება. თუ საინვესტიციო რაუნდი ამ შეფასებით დაიხურება, მაშინ Tetheris პლანეტის ერთ-ერთი უმსხვილესი სტარტაპი გახდება, რომელიც თავისი ზომით OpenAI-სა და SpaceX გაუწევს კონკურენციას. კომპანიის გენერალური დირექტორის პაოლო არდუინოს განცხადებით, Tetheris კაპიტალის მოზიდვა ბიზნესის გაფართოების და ახალი ბაზრების ათვისების მიზნით სურს. უშუალოდ Tetheris ბიზნესს რაც შეეხება, ის stablecoin USDT-ის გამოშვებას და ტრანზაქციების გატარებას უკავშირდება. ამჟამად ცირკულაციაში 173 მილიარდის ღირებულების USDT-ა ჩაშვებული და რაც უფრო მეტად იზრდება კრიპტო ინდუსტრიის ზომა, მით უფრო მეტი ხდება Tetheris შემოსავალი, რომელიც ამ ინდუსტრიაში ცენტრალური ბანკის და ძირითადი ვალუტის გამოშვების როლს ასრულებს. Როა გადავიდეთ გლობალურ ბიზნეს ამბებზე და პლანეტის უმსხვილესი ფარმაკოლოგიური კომპანია Eli Lilly გეგმავს, რომ ტეხასში, ქალაქ ჰიუსტონში 6.5 მილიარდის ოდენობის ინვესტიცია განახორციელოს და ქარხანა საწარმო ააშენოს. როგორც კომპანიის ხელმძღვანელი აცხადებს, ამ ინვესტიციის მიზანი იქნება ადგილობრივი წარმოების განვითარება, ამერიკის შეერთებულ შტატებში დამატებით სამუშაო ადგილების შექმნა და ცხადია კომპანიის გაძლიერება, როგორც ცნობილია, ასევე ახალ ქარხანაში Eli Lilly პრეპარატების და მოწყობილობების წარმოებას გეგმავს. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ თავად კომპანია არის პირველი მის ინდუსტრიაში, მისი საბაზრო შეფასება დღეს წარმოადგენს $670 მილიარდ. შესაბამისად, ის ლიდერია ფარმაკოლოგიურ კომპანიებს შორის. ეს ინიციატივა უახლოეს მომავალში განხორციელდება 6.5 მილიარდიანი ინვესტიციით შეიქმნება ქარხანა ჰიუსტონში, რომელიც სავარაუდოდ კომპანიას დაეხმარება, რომ პოზიციები ფარმაკოლოგიურ ბაზარზე კიდევ უფრო გაიკვეთოს. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც თავის ბაზარზე პოზიციებს იმყარებს, არის Oracle. ეს არის ძალიან საინტერესო კომპანია, ეს ბიზნესს ემსახურება და აწარმოებს სხვადასხვა სახის ბიზნეს გადაწყვეტებს, მათ შორის ERP სისტემებს, cloud მიმართულებითაც აქტიურია და ბოლო პერიოდში AI-ის მიმართულებითაც გლობალურ ლიდერად ჩამოყალიბდა. მოკლედ, Oracle-ს აქვს საინტერესო ცვლილება. მან შეცვალა აღმასრულებელი დირექტორი და ამ პოზიციაზე, ანუ CEO-ს თანამდებობაზე დანიშნა ორი ადამიანი, ანუ CEO-ები იქნებიან ისინი, Clay Magwarki და Mike Sicilia. ეს ადამიანები გაიყოფენ მიმართულებებს, ცხადია ორივე მათგანი RDI-ს საქმეზე არ იმუშავებს, ეს უბრალოდ აზრს მოკლებული იქნება. ერთის ძირითადი ფუნქცია იქნება Oracle-ის AI და cloud მიმართულების განვითარება, ხოლო მეორის, ასე ვთქვათ, ფოკუსი იქნება ფიზიკური ინფრასტრუქტურის განვითარება, data ცენტრების მოწყობა და საერთო ჯამში იმ ყველა საჭირო ინფრასტრუქტურის გამართვა, რომელზედაც შემდეგ უნდა დაშენდეს AI და cloud-ი. ეს არის ძალიან საინტერესო მიდგომა, რასაც ალბათ მომავალში კიდევ ბევრი კომპანია აირჩევს, რადგანაც ამ
AI ეპოქაში უკვე ვხედავთ ორ მიმართულებას. ერთი არის გქონდეს პროგრამული უზრუნველყოფა, რაც აქვს მაგალითად OpenAI-ს და მეორეა გქონდეს data ცენტრები, რაც არის მაგალითად Nvidia-ს მიმართულება. აი, ყველა კომპანიას დიდ ტექნოლოგიურ გიგანტს შიგნითად მართვის დონეზე მოუწევს ამ ორი რამის გამიჯვნა, რადგანაც პროგრამული უზრუნველყოფა არ არსებობს შესაბამისი ინფრასტრუქტურის გარეშე, ხოლო AI-ს ვიცით რომ უნდა როგორც კოლოსალური ინფრასტრუქტურა, ასევე კოლოსალური მოცულობის ენერგია და კომპიუტერული სიმძლავრე. მოკლედ, ორაკლე ვითარდება, მას ბოლო 6 თვის განმავლობაში ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი აქვს საფონდო ბირჟაზე, ამის გაორმაგებულია, მისი კაპიტალიზაცია 2 წლის წინანდელ მაჩვენებელთან შედარებით და როგორც ჩანს, კომპანიას ახალ მწვერვალებზე ასვლა სურს და ძალიან მალე ალბათ ის უკვე ტრილიონიანი კომპანიების ულტრა ექსკლუზიურ კლუბსაც შეუერთდება. გავაგზავნოთ ტრამპის საყვარელი თემით, ალიანსი, რომელიც განვითარებად ქვეყნებში განახლებადი ენერგიის პროექტებს ახორციელებს, მომდევნო 5 წლის განმავლობაში ფიქრობს, რომ 7.5 მილიარდის ინვესტიციას ჩადებს ამ საქმეში. ამის თავობაზე Reuters განუცხადა ალიანსის საბჭოს წევრმა და აღნიშნა, რომ მას შემდეგ, რაც განვითარებულმა ქვეყნებამ სამთავრობო დახმარებები შეაჩერეს, პირდაპირ უკავშირდება, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დამოკიდებულებას, ალიანსი ფილანტროპ პარტნიორებს ეძებს. ამ შემთხვევაში ენერგეტიკის გლობალური ალიანსი ხალხისა და პლანეტისთვის, ასე ჰქვია მას სრული სახელი, 2021 წელს არის დაფუძნებული და ფუნქციონირებს ელექტროგადამცემი ქსელის განვითარებაში, ენერგიის სასაწყობე სისტემის შექმნასა და მწვანე ეკონომიკაში სამუშაო ადგილების შექმნაში. ის 30-ზე მეტ ქვეყანას უკვე დაეხმარა უამრავი პროექტი აქვს განხორციელებული, რამდენიმე მილიარდის ინვესტიციით, სხვათა შორის IKEA Foundation-ი და Rockefeller Foundation-ი და Jeff Bezos-ის დედამიწის ფონდი არის ამ ალიანსის პარტნიორები, შესაბამისად ის იღებს დაფინანსებას ამ ფონდებიდან, ასევე მას რა თქმა უნდა სხვადასხვა ქვეყნები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატებიც აფინანსებდა, თუმცა ეს დაფინანსება დამთავრებულია, მარტივად რო შეჩერებულია. ასევე ბრიტანეთის მთავრობა, დანიის მთავრობა ეხმარება, მსოფლიო ბანკი და კერძო კომპანიები. ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტოს ინფორმაციით, განვითარებად ქვეყნებში სუფთა ენერგიაში ინვესტიცია 2030 წლისთვის 6 ჯერ 1.6 ტრილიონ დოლარამდე უნდა გაიზარდოს. ეს არის გეგმა იმისთვის, რომ გლობალური კლიმატის ცვლილებებს და ამ გამოწვევას და ამ დღის წესრიგს უპასუხოს განვითარებადმა ქვეყნებმა 1.6 ტრილიონი არ არის მცირე თანხა. 2024 წლის მონაცემებით განვითარებადი ქვეყნების ოფიციალური დახმარება 7.1%-ით არის შემცირებული და ესეც პირდაპირ უკავშირდება ამერიკის შეერთებულ შტატებს და ბოლო 6 წლის განმავლობაში კლების პირველი შემთხვევაა და ცხადია რომ ეს კლება ალბათ 2025 წლის ბოლოსაც თვალსაჩინო იქნება. კიდევ ერთ საინტერესო საკითხზე უნდა ვისაუბროთ, ეს უკავშირდება Spirit Airlines, ამერიკაში ბაზირებული ავიაკომპანია, რომელმაც 1800 თანამშრომელი გაუშვა, მარტივად რომ ვთქვათ, უფასო შვებულებაში. უფასო შვებულება იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები ანაზღაურებას ვერ მიიღებენ და ისინი იძულებით გადიან შვებულებაში, ვინაიდან კომპანიას არ აქვს ხელფასების გადახდის შესაძლებლობა. Spirit არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მდგომარეობაში, რომელშიც შეიძლება კომპანია საერთოდ იყოს. ვინაიდან 2 წლის წინ მისი გაყიდვა იყო დაგეგმილი, თუმცა ეს გარიგება ჩაიშალა, ამის შემდეგ კომპანია ძალიან ცუდ ვითარებაში აღმოჩნდა და ძალიან მალე ალბათ ის უკვე ოფიციალურად გაკოტრდება, მე-11 მუხლის განაცხადის შეტანას უკვე აპირებენ და არ არის გამორიცხული, რომ მან საბოლოო ჯამში დაასრულოს კიდეც მოღვაწეობა. დიდი ვარაუდი Spirit-ს, რომელიმე სხვა ავიახაზები შეიძენს, ასე ხდება ავიაინდუსტრიაში, რადგანაც ავიახაზები როგორც წესი ფლობენ ყველაზე მნიშვნელოვან აქტივებს, ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს თვითმფრინავებზე და ინფრასტრუქტურაზე, რაც ყველასათვის სასურველია და რატომაც არა. ფასდაკლებით თვითმფრინავების ყიდვა ყველას უნდა. ადამიანურ კაპიტალსაც. კი, ადამიანურ კაპიტალსაც, მათ შორის ფრინავები, ასევე ბორტის გამცირებლები, რომლებიც არიან გადამუშავებული, ასე ვთქვათ, დამუშავებული და ნასწავლი მუშახელი, რომლის მოძიებაც ბაზარზე საკმაოდ რთულია, მაგრამ კომპანიას თუ იყიდე, ეს ყველაფერი ერთად გაქვს ბუკეტში. კი ბატონო, და ბოლო ინფორმაცია ეს უკავშირდება საცხოვრებელი უძრავი ქონების წამყვან ამერიკულ კომპანიას Compass და Anywhere Real Estates. ისინი ერთიანდებიან. ამ შემთხვევაში გაფორმებული შეთანხმების ფარგლებში Compass-ი ყოფილი კონკურენტის 1.6 მილიარდად შეფასებულ აქციებს სრულად შეიძენს. შედეგად საერთო ფირმის შეფასება იქნება დაახლოებით 10 მილიარდი, საუბარია რომ Compass-ი ერთ აქციაში 1.5 აქციას მიიღებს, გადაიხდის უпростоრად და Anywhere-ის ერთი აქციის ფასი ამ გარიგების დადების მომენტისთვის არის $13.1 მილიარდი.
უძრავი ქონების კომპანიების გაერთიანება პროცესი სავარაუდოდ 2026 წლის მეორე ნახევარში დასრულდება. კომპასს ამჟამინდელი მეტწილების ხელში იქნება დაახლოებით 78%, 22% კი Anywhere-ის აქციონერების ხელში დარჩება. საერთო ფირმაში უძრავი ქონების 340,000 აგენტი იქნება თავმოყრილი, ერთობლივად ისინი ამერიკასა და 120 სხვადასხვა საერთაშორისო ბაზარს დაფარავენ. აღსანიშნავია, რომ ამ ორი კომპანიის გაერთიანება უკავშირდება Anywhere-ის პრობლემებს ბაზარზე. ამ შემთხვევაში კომპასი საკმაოდ ძლიერად არის წარმოდგენილი, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე მის გარეთ არსებულ ბაზრებს და რა თქმა უნდა, ეს შერწყმა გამოიწვევს იმას, რომ ერთობლივად შექმნილი კომპანია მეტ პოზიციონირებას მოახდენს, როგორც ადგილობრივ, ასევე საექსპორტო მიმართულებაში არსებულ 120 ბაზარზე, რომელიც საკმაოდ მსხვილი პორტფელია უძრავი ქონების მიმართულებით. საქმე ისაღამო, ამით დასრულებულია, მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე. საქმიანი საღამო სპონსორია კორა